ფაქტიურად პირადი გასაჭირი იყო, იქიდან გამომდინარე, რომ წლების მანძილზე არ ვიცი, ალბათ ასობით პროექტი მაქვს დაწერილი და ეს ყოველთვის იყო ყველაზე რთული ნაწილი შემოქმედების, ასე ვთქვათ. და ყველაზე ხანგრძლივი და უამრავი შეცდომით და ასე ვთქვათ წვალებით. ამიტომ როგორც ვიტყოდი, როგორც არტისტი, როგორც პროდიუსერი, ყოველთვის მცდელობა მქონდა სხვადასხვა სახის ინვესტიციების მოძიების, შესაბამის სპონსორების მოძიების და ყოველთვის ეს იყო ძალიან რთული პროცესი, ერთია, როდესაც ვთქვათ სცენარს წერ და მეორეა, როდესაც რაღაცა დოკუმენტს ქმნი, რომელიც მერე ფინანსებთან არის დაკავშირებული. ეს პრობლემა არა მხოლოდ აღმოჩნდა, რომ არა მხოლოდ ჩემი პრობლემა იყო, მე წლების მანძილზე შემოქმედებით ინდუსტრიაში ვმუშაობ როგორც ამ ქვეყანაში, შესაბამისად ევროპის ქვეყნებშიც და ეს პრობლემა ყოველთვის იყო საბაბი და საუბრის ერთ-ერთი თემა, რომ აი როგორ დავწერო ბიზნეს გეგმა, როგორ დავწერო გარკვეული ფიჩი, როგორ მივმართო, ვთქვათ, იგივე ინვესტორებს ან სპონსორებს. და აი ეს ახალი ტრენდიც აღარ არის უკვე ფაქტიურად რევოლუცია, მე ვიტყოდი ხელოვნური ინტელექტის, ამან დაგვაფიქრა იმაზე, რომ შესაძლებელია ეს გამარტივდეს ეს პროცესი და განსაკუთრებით გამარტივდეს შემოქმედი ადამიანებისათვის, იმიტომ რომ მათი საქმე არის ფიქრი თვითონ შემოქმედებაზე, შემოქმედებით პროდუქტებზე და არა რაღაცა ფორმალური დოკუმენტების შევსება და ეს საქმე გადააბარეთ ხელოვნურ ინტელექტს. ფაქტიურად გადავაბარეთ ხელოვნურ ინტელექტს, ეს არის საკმაოდ გრძელი პროცესი, იმიტომ რომ ჩვენი პლატფორმა Bridge to Fancy არის სპეციალიზირებული შემოქმედებით ინდუსტრიებზე და შესაბამისად ჩვენ პლატფორმას ვასწავლეთ ის პროდუქტები, თქვა უпроსორად ის დოკუმენტაცია, რომელიც საჭირო არის მსგავსი, ანუ ძალიან ვიწროდ სპეციალიზირებულია. რასაკვირველია, შემოქმედებით ინდუსტრიებში ჩვენ გულისხმობთ არა მარტო კინოს და ვთქვათ მუსიკას, არქიტექტურას და გეიმინგს ვთქვათ, არამედ ასევე IT პროდუქტებს და ვფიქრობ, რომ ჩვენ ახლა ვართ იმ სტადიაში, როდესაც მანქანას ვეძახით ჩვენ ფაქტიურად აქეთ გვასწავლის რაღაცეებს თუ რა არის საჭირო იმისათვის რომ უფრო დახვეწო. ამის გარდა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი აქვს ერთი, ეს არის ძალიან ბევრ არტისტს შემოქმედებით ადამიანს ზოგჯერ გარკვეული ბლოკადა ემართება და ვერ ანვითარებს პროექტს, ან მარტოა და არ აყავს პარტნიორი და ან პარტნიორი ყავს, რომელიც არც ისე სინქრონში, ასე ვთქვათ, მასთან და ამისათვის ჩვენი ესეთი პირველი ბლოკი არის თვითონ იდეაციის პროცესი. ეს საკმაოდ დიდი ვარჯიში დაჭირდა მანქანას ამისათვის, რომ შენ აი ძალიან მარტივი გზებით, ვთქვათ, გახსნა პირიქით შენი ასე ვთქვათ, აზროვნების, შემოქმედების არეალი და მანქანასთან ერთად შექმნა ყოველ შემთხვევაში რაღაცა მოკლე ანოტაცია იმისი, რისი გაკეთებაც გინდა. ეს ერთ-ერთი მოდული არის. ამის გარდა შემდეგი მოდული არის უფრო ფორმალური, სადაც ჩვენ დაცული გვაქვს დაახლოებით 12-დან 15-მდე სხვადასხვა სექცია შემოქმედებითი ბიზნეს გეგმის. ერთ-ერთი ნაწილი არის შესაბამისად blockchain დროის სტამპის დასმა და ამ პროცესის შემდეგ, ანუ როდესაც ეს დოკუმენტაცია უკვე მზად არის, იქ გვაქვს დაახლოებით 17 სხვადასხვა ტიპის დოკუმენტი შეუძლია კიდევ შექმნას, ეს არის წერილი ინვესტორთან, წერილი პარტნიორთან, წერილი სპონსორთან და ამავე დროს შეუძლია დააკავშიროს, ასე ვთქვათ, ანუ შეურჩიოს ის ინვესტორი, რომელიც ჩვენს ბაზაშია, დღესდღეობით ჩვენ დაახლოებით 40,000 ინვესტორის სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩვენი პროდუქტი ამჟამად არის ტარგეტირებული, მისი სამიზნე ბაზრები არის შეერთებული შტატები, ინგლისი და ევროგაერთიანება, იქიდან გამომდინარე, რომ ყველაზე დიდი ბაზრებია ამ ეტაპზე, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ შეზღუდულია, ვთქვათ, იგივე ქართველი არტისტებისათვის ან შემოქმედებისათვის, რომ მიმოქმედონ და აქედან გამომდინარე, ეს ძირითადი ბაზებიც, რაც ჩვენ გვაქვს დღეს ინვესტორების, სპონსორების, სხვადასხვა ორგანიზაციების, ეს არის უკვე გამზადებული ფაქტიურად და მანქანა ცდილობს, რომ შესაფერისი ინვესტორი შეგირჩიოს, იმიტომ რომ ძალიან ხშირია შემთხვევა, როდესაც უგზავნი ვიღაცას არასწორად უგზავნი, არასწორი ფორმატით უგზავნი და საერთოდ იმას არ უგზავნი, ვისაც უნდა გაუგზავნო. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია. მეორე ნაწილი არის ის, რაც მეორე მხარეს ხდება. აქეთ ამ მხარეს ეს არის სააგენტოები, სხვადასხვა საგრანტო ორგანიზაციები
ორგანიზაციები, რომელიც კულტურას აფინანსებს, ეს არის იგივე ჩამწერი კომპანიები, კინოსტუდიები, ესეთი ბანკები შემოქმედებითი ინფორმაციის, რომელსაც ასევე პრობლემა აქვს იმისი, რომ მიიღოს ეს დოკუმენტაცია, გადაარჩიოს და შესასვლელში, ასე ვთქვათ, იქ საიდანაც წერენ ამ მოთხოვნებს, ხო? იქ სწორად იყოს უკვე იმ ეტაპზე ფორმულირებული. შესაბამისად, ჩვენ არა მხოლოდ შემოქმედებით ადამიანებზე გვაქვს ეს ორიენტირებული, არამედ თვითონ კომპანიებზე, რომლებიც ამ სფეროში მუშაობენ და ეს ძალიან ვფიქრობ, რომ ძალიან საჭირო პროდუქტია და განსაკუთრებით საჭირო პროდუქტია ესეთი პატარა ქვეყნებისათვის, როგორც არის საქართველო, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან საკმაოდ აქტიური სტარტაპების სივრცე გვაქვს, კომპანიებია ბევრი, ძალიან ბევრი შემოქმედი ადამიანი ყავს, ქვეყანა პატარა და ერთადერთი გამოსავალი ამ შემთხვევაში არის, რომ პროდუქტები, შენი შემოქმედებითი რესურსი გაიტანო გარეთ. ხო, და ალბათ ამასთან ერთად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს AI-ზე დაფუძნებულ პროდუქტთან სწორ კომუნიკაციას, ხო? აი, როგორ უნდა გავცეთ დავალება ისე, რომ შეძლოთ სასურველი შედეგის მიღებას. ეს არის სწორედ ის, რასაც ყველაზე მარტივად, ანუ ჩვენ თავიდან, როდესაც ვფიქრობდით ამ პროექტზე, რასაკვირველია, შეპრობილები ვართ AI ტექნოლოგიით და მიგვაჩნია, რომ დღეს თუ ხელში არ აქვს მინიმუმ GPT, ეს ნიშნავს, რომ აბსოლუტურად ჩამორჩენილი ხარ დღევანდელ რიტმს და მომავალისკენ არ ახარ ორიენტირებული და მე დღეს ვინმე თუ მიყურებს და თუ ჯერა ჩემი, ვფიქრობ, რომ ეხლავე ჩამოტვირთეთ და შეეცადეთ, რომ მაქსიმალურად გაერკვიოთ, იმიტომ რომ ეს არ არის შემოქმედების შეზღუდვა, როგორც ზოგიერთი ამბობს, პირიქით ეს საშუალებას იძლევა. რაც შეეხება თვითონ ამ ბრძანებებს, ჩვენი პროდუქტი იმ პროცესში, როდესაც უკვე ესეთი ბაზრისთვის მზად იქნება, დღეს რასაკვირველია, ჩვენ პროტოტიპი გვაქვს მზად და ის დაიხვეწება და შესაძლებლობები არის, ანუ აბსოლუტურად ლიმიტი არ აქვს ამას და დარწმუნებული ვარ, რომ მოდულები სულ შეიცვლება. ეს პროდუქტი უნდა იყოს ძალიან მარტივი. ანუ ჩვენ როდესაც ამაზე ვფიქრობდით, ხო, ანუ გუნდის გარკვეული ნაწილი, ჩვენ ახალგაზრდა გუნდის წევრებიც ყავს, მაგრამ უკვე ასაკოვანი ადამიანები ვართ და მრავალწლიანი გამოცდილები და ზოგჯერ არა გვაქვს საერთოდ იმის სკილი, რომ რაღაცა ტექნიკასთან ურთიერთობა გქონდეს. ამიტომ ეს პროდუქტი უნდა იყოს ძალიან მარტივი. საბოლოოდ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ სადღაც 1 წელიწადში ეს იქნება ხმოვანი კომუნიკაცია თავიდან ბოლომდე და ძალიან მარტივი ესეთი თვითონ ინტერფეისი ექნება, ისეთი რომ ნებისმიერმა ადამიანმა შეძლოს ამის გამოყენება. ჩვენი მიზანია რომ მაქსიმალურად გავიგოთ რა უნდა ადამიანს, რა უნდა შემოქმედებით ადამიანს, რომ შექმნას მაქსიმალურად, ანუ მისი შესაძლებლობები ამ პროცესის მეშვეობით გამოაშკარავოს და გაავრცელოს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ასე რომ ეს არის ძალიან მარტივ პრინციპზე, ეს არ არის პროდუქტი, რომელიც უბრალოდ იმიტომ AI თუ არის, AI-ის გულისთვის არ არის, რასაკვირველია, იმიტომ რომ უბრალოდ ეს ტექნოლოგია გაჩნდა, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამ ტექნოლოგიასთან მოგვიწევს საკმაოდ დიდ ხანს თანაცხოვრება და დრო არის რომ ამაში ჩავერთოთ და მაქსიმალურად გამოვიყენოთ ის. ანუ ფიქრობთ რომ ხელოვნური ინტელექტს პრინციპში აქვს იმის პოტენციალი რომ სამომავლო პერსპექტივაში იყოს რაღაცნაირად კვალიფიციური, კომპეტენტური და სრულფასოვანი მრჩეველი სტარტაპერებისთვის მათ შორის. მრჩეველი, პარტნიორი, ასისტენტი, უპირველეს ყოვლისა ასისტენტი. აი ხა ჩვენ უკვე იმ სტადიაში გადავდივართ, ჩვენ გულისხმობ ჩვენ ცივილიზაციას. უკვე იმ სტადიაში გადავდივართ, რომ შესაბამისად მანქანა უკვე შეძლებს ჩვენი დავალებების, ესეთი რუტინული დავალებების შესრულებას და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პრინციპი შემუშავდეს. რასაკვირველია, ძალიან ბევრი ეთიკური საკითხია, ანუ საავტორო უფლებებთან დაკავშირებით, რასაკვირველია მნიშვნელოვანია, რომ ეს ამ ტექნოლოგიით ჩვენ არავინ არ დავაზიანოთ, მაგრამ ეს არის ყველაფერი ჩვენზე დამოკიდებული და ვფიქრობ, რომ გარკვეული კონტროლი ამისი საჭიროა და ამ გარკვეული უკვე პროცესში ჩვენ ამას მივახცევთ. ძალიან დიდი მადლობა, სერგი. ერთ რაღაცას დავამატებ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ვფიქრობ და მინდა რომ ეს რაღაცნაირად, ანუ პრაქტიკულიც იყოს ჩვენი დღევანდელი შეხვედრა. ჩვენ უკვე დავიწყეთ გავხსენით ბეტა ვერსია. ბეტა ვერსია ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერ ვინც ახლა ჩვენ გვიყურებს, დღეს შეუძლიათ შევიდნენ ჩვენს გვერდზე, ეს არის bridge2funds.com და დარეგისტრირდნენ იმისათვის, რომ გამოიყენონ ეს ჩვენი პროდუქტი უფასოდ. ჩვენ გვაქვს ლიმიტირებული 100 ადგილი, ასე ვთქვათ, გამოყოფილი ამისათვის, ამიტომ იჩქარეთ, გაწევრიანდით
რასაკვირველია თქვენც და გითხარით რას ფიქრობთ ამ პროდუქტზე და თქვენი გასაჭირი იქნება თუ პირიქით რაც გამოგადგებათ როგორც გამოგადგებათ ეს პროდუქტი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია იქნება ეს და ესეთი პირველი ესე ვთქვათ კლუბი გვინდა და კომუნა გვინდა ამის გარშემო შევქმნათ